Shall we make every time a shot? Shall we make it? Shall we? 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 Falshu tsadze shevardeni stadionze gaimarteba veteranebs amkhanaguri matchi romloshits mtavrobis tsevrobis miigeben monatseleobas es ikneba ratkomda amkhanaguri shekhodra mravali magram adgan ori gamorcheuli miznit pirveli chveni moragbebis mkhardaqera ratgan mat tsin კიდევ ძალიან საპასუხისგებლო თამაშები ველოდებათ და ასევე ჯანსაღის ხოვრების წესის ასე ვთქვათ პოპულარიზაცია. მე ჯერ არო ეს საინტერესო სანახაობა იქნება, ვერ დაკვირდებით რომ მაღალ სისწრაფეებს და გამძლეობას გამოვიშეთ, მაგრამ ეს იქნება ჩვენი დამოკიდებულების გამოხატვა ჩვენი მორაგბეების საქმე. ეს არის ერთ-ერთი მხარდაჭერი აქცია და ამავდროულად ეს არის რაგბის პოპულარიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგია რომ ჩვენ ქვეყანაში ეს სპორტ სახეობა ძალიან პოპულარული ხდება, ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაკავებული სპორტ სამსახეობით და ჩვენით მონაწილეობაც ერთ-ერთი მსაღიარებაა, რომ აქ ადევს ქართული სულიც, აქ არის სურვილი იმისა, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი დაუმკვიდროდ და ასევე ჩვენ გმირ რაგბისტებს მხარი დაუჭიროთ და მორალურადაც და ყველანაირად გვერდში დაუდგეთ. მთელი საქართველო უყურებს მსოფლიო ჩემპიონატს და ჩვენ გვინდა ჩვენი მხარდაჭერა მხარდასაჯერი აქცია გავაკეთოთ ბიჭების, იმიტომ ძალიან რთულია, როცა ესე თამაშობს, ხონახეთ რა თამაშებია და აგებს ზელანდიას და ნაცემევით ახარ და რა ვიცი, შეიძლება ჩვენი პატარა მხარდაჭერა რაღაცას კიდე რაღაცა დაეხმაროს და ზეკო მნიშვნელოვანი თამაში აქვს და გვინდა რომ ის ზეგ თამაში რომ მოიგონ